სამხატვრო აკადემიაკი საერთაშორისო კონკურს მასპინძლობს საგამოფენო დარბაზში 41 ექსპოზიცია წარმოდგენილი ესკიზები რუსეთ-საქართველოს ომისა და სტალინური რეპრესიების შედეგად დაღუპულთა ხსოვნისადმი მიძღვნილ მემორიალს ასახავს. ცხრაკაციანი კომისია სწორედ საკონკურსო ნამუშევრებიდან გამოავლენს გამარჯვებულს, რომლის ნამუშევარიც გორის ცენტრში სტალინის ძეგლის ნაცვლად დაიდგმება. გამოფენა კონკურსის დეტალების შესახებ კი სოფო დემეტრაშვილი გვიამბობს. Tbilisi Samkhatro Akademiis darbas konkursistvis amzadeben. Ak Ruset Sakartvelos omisa da Stalinuri represiebis shedegad daghupulta khsovnisadmi mitsghunili memorialis eskizebi unda gamoiphinos. Soret am konkursis dasrulebis shemde gadaqdeba rogori monumenti shetsvlis Stalinis zets goris tsentralur moidanze. Gamophena zalyan zainteresso, beori zainteresso da rats originaluri namushevari am, magram ai am namushevars upro stilisturat da ხვდება ამ ყოველთვის და თემატიკურიც არის. Ძალიან მომეწონა ერთი კონსტრუქცია, რომელიც არის ძალიან საინტერესო და ამავდროულად არის ორიგინალური. Და ამის ორიგინალურობა იმით გამოირჩევა, რომ მას აქვს ჩასასვლელი შიგნით, ანუ საგამოფენო დარბაზია. საერთაშორისო კონკურსში 41 ხელოვანის ნამუშევარია წარმოდგენილი. მონაწილეები ლიტვიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და გერმანიიდანაც არიან. კონკურსანტთა ვინაობა კი ანონიმურია. გამარჯვებულ მემორიალს გორის ცენტრალურ მოედანზე დადგამენ. ესკიზის მფლობელი კი 10000 ლარის ფულადი პრემიით დაჯილდოვდება. მემორიალის დასამზადებლად სახელმწიფომ 300000 ლარი გამოყო. Ეს თანამედროვე კონსტრუქცია ერის მთლიანობას ასახავს. მისი განათება კი სიმბოლურად საქართველოსთვის ბრძოლაში დაღუპულ გმირთა სულების ამაღლების გამომხატველია. დაახლოებით ასეთია გამოფენილი ყველა ესკიზის იდეა. მათ შორის საუკეთესო ცხრაკაციანმა კომისიამ უნდა გამოავლინოს. შემოვიდა ძალიან სერიოზული მასალა. Ფიქრობ, რომ შესაძლებელია აი ამ მასალიდან ეს გამარჯვებულის დადგენა. კომისია უნდა გადაწყვიტოს რა პოზიციას დაიკავებს. წავა უფრო ტრადიციული ფორმის მემორიალისკენ თუ წავა უფრო კონცეპტუალურ თანამედროვე ფორმებისკენ. ეს უნდა გადაწყვიტოს თვითონ კომისიის ყველა წევრმა. დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, ვინც გამოეხმაურა ამ კონკურსზე, იმიტომ რომ ეს არის ქანდაკება, რომელიც იქ იდგება სამუდამოდ, რადგანაც სტალინის საქართველოს სამუდამოდ დაემშვიდობა და იმედი მაქვს, რომ გამოიმარჯვებს საუკეთესო. Კონკურსის ჩატარების შესახებ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ჯერ კიდევ 2010 წლის 25 ივნის გამოაცხადა. Ახალი მემორიალი ქართველ გმირებთან ერთად ჰოლანდიელი ჟურნალისტის ხსოვნასაც ეძღვნება. სტენ სტორიმანი 2008 წელს რუსეთის ავიაიერიშის დროს სწორედ გორის ცენტრალურ მოედანზე დაიღუპა. Გორის ცენტრიდან სტალინის ძეგლის დემონტაჟი სამართალდამცავებმა 24 ივნის ღამის საათებში დაიწყეს. თუ რა მემორიალით ჩაანაცვლებენ რუსეთის ბელადის ძეგლს, საზოგადოებისგან შეისაგანი კიდევ ერთხელ გახდება. კონკურსის საბოლოო გამარჯვებული 1 ნოემბერს გამოვლინდება. 25 ოქტომბრამდე კი თბილისის სამხატვრო აკადემიაში წარმოდგენილი ექსპოზიციების დათვალიერება ნებისმიერ მსურველს შეიძლება. შეურწყლიანი პატიმრობის შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე რეზა ტაგავი გაათავისუფლეს. 71 წლის კალიფორნიელი ბიზნესმენი 2008 წელს ირანის ანტისამთავრობო ძალების მხარდაჭერის ბრალდები დააკავეს. 2009 წლიდან ტაგავის გათავისუფლების მიზნით ამერიკელი დიპლომატები ირანის ხელისუფლებასთან მოლაპარაკებას აწარმოებენ. ობამას ადმინისტრაციამ თეირანს კიდევ 2 ამერიკელის გათავისუფლება მოსთხოვა. ჯოშუა ფეტელი და შეინ ბაუერი სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთისთვის დააპატიმრეს. ირანის სპეცსამსახურები მათ ჯაშუშობაში ადანაშაულებენ. Რომში ავღანეთის საკითხებზე მსჯელობენ ეგრეთ წოდებული ავღანეთისთვის საერთაშორისო საკონტაქტო ჯგუფში ევროპელი დიპლომატები, მუსულმანური ქვეყნების პოლიტიკოსები, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ნატოს სამხედრო ძალების წარმომადგენლები შედიან ერთობლივ სხდომაზე. ავღანეთში უსაფრთხოების პრობლემები განიხილეს. ქვეყანაში ნატოს კონტინგენტის ყოფნის მიუხედავად ძალადობის ფაქტები მაინც ხშირია. სხდომას ირანის წარმომადგენელიც ესწრებოდა, თუმცა ამერიკული მხარის განმარტებით ფაქტს ამერიკის შეერთებული შტატები არ გაუღიზიანებია. Questa riunione degli inviati speciali è importante perché Iranis mkhare mam shekhvedrashi pirlad miigo monatsileoba. Chven gukitkhas shegvekna tu ara problema amis gamo. Chveni pasukhia ara. Es shekhvedra afganetis problemis gadasatsqetat gaimarta. Is razets dges visaubret Iranis temas aranaira darekheboda. Pakistani kategoriulad uargobs Osama bin Ladenis kveqnis territoriaze qopnas. Amis shesakhe Pakistanis shinegan sakmeta ministrma ganatskhoda. Pakistanurma mkharem ofitsialuri ganatskhodeba telekompaniya CNN-is mier gartselebuli informatsiis shemde gaaketa. Amerikulma arkhmanatos maghalchinosanze daqnobit ganatskhoda rom nomer pirveli terroristi da misi momkhreebi Pakistanis chrdilot aghmosavletshi komfortul pirobebshi tskhoroben da mat adgilobrebi mosakhleoba da kveqnis spetsamsakhurebi itsaven.
Categoriul a doua opusă mă bila de nisă de sfat eroristis cupnes Pakistanis teritoriaze. Tu vin memscavs informația splops tov gvatsnoban, ce în pirvele bivic nebit vin smatta apat imreps, ola teroristi islamism teria, amitom inda davarts umna saierta șoriso sa zogadoiba, rom tu ambohebul taat când de bare obișe sa heb gvatsnobeben, mașin vedea vacavept. Tum sa ce nispet sam sa hure bis informații o sa mă bila de ni Pakistan și arim copeba. Germania canțlera Angela Merkel și imigranții șesahab განცხადებას კი თურქეთში გამოეხმაურნენ მერკელმა აღნიშნა რომ ქვეყანაში მულტიკულტურული საზოგადოების დანერგვის მცდელობა მკრახი განიცადა და იმიგრანტებისგან ენის შესწავლა მოითხოვა. Merkelის განცხადება თურქეთში დისკრიმინაციულად შეაფასეს. Germania canțlera Angela Merkelმა განაცხადა რომ ქვეყანაში მულტიკულტურული საზოგადოების დანერგვის მცდელობა კრახით დამთავრდა. Ამის შესახებ მან პოცდამში ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ახალგაზრდულ მოძრაობასთან გამართულ შეხვედრაზე ისაუბრა. Თავრობის ლიდერმა იმიგრანტებისგან გერმანული ენის სწავლა და საზოგადოებაში ინტეგრირება მოითხოვა. მას ვისაც სურს რომ ჩვენი საზოგადოების ნაწილი გახდეს, არამხოლოდ ჩვენი კანონების დაცვა, არამედ ჩვენს ენაზე საუბარიც მოუწევს, აღნიშნა მერკელმა. გერმანიაში 3 მილიონი ნახევარი თურქი ცხოვრობს. ეთნიკური თურქების აზრით კანცლერის გამოსვლა დისკრიმინაციული და რასისტული იყო. Ეს ნამდვილად სამწუხარო გამოსვლა იყო. Ის გერმანელი მოსახლეობის პრობლემებს ეხებოდა. მომავალი ახალ თაობას ეკუთვნის, თუმცა გამოსვლაში ნახსენები არ იყო, ვინ იგულისხმებოდა მომავალ თაობაში. ეს საზოგადოების ნაწილის დისკრიმინაციაა. ფიქრობ, მერკელის გამოსვლა ერთგვარი რასისტული შეფასება იყო. Ამასთანავე მერკელმა გერმანიაში ახალი იმიგრაციის აუცილებლობაც აღნიშნა. ქვეყანას განსაკუთრებით კვალიფიციური სპეციალისტები სჭირდება. მისი თქმით, ყოველწლიურად 200,000 გერმანელი პენსიაზე გადის, რაც ქვეყანაში სამუშაო ძალის ნაკლებობას იწვევს. Როდესაც უცხო ქვეყანაში იწყებს ცხოვრებას, აუცილებლად მისი ენა და კულტურა უნდა შეისწავლო. Ამ ორის გარეშე ადამიანი სხვა ქვეყანაში თავს ვერ დაიმკვიდრებს. Ენის გარდა უამრავი სხვა პრობლემური საკითხი არსებობს. Ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მათ უცხო ელების ეშინიათ და მათ განგებ დისკრიმინაციას უწევენ. Germania's canțlerma imigrantebs mimarta rom germanul sazogadoebashi integrirebistvis upro meti unda gaaketon. Etnikuri turkebis azrit ki mat kveqanashi svadasva tsarmomavlobis jgupebi tskhovroben, tumtsa mat aravin avitsroebda. Turkechi cherkezebi, berdznebi da lazebi tskhovroben. Mattan problemebi arastros kvkonia. Chven problema mkholot etnikur kurtebtan gvaqs. Svobs chven ar movtsonvart. Evrokavshirs turkebi ar sjirdeba. Სექტემბერში გერმანიაში ციგნის სახელწოდებით გერმანია თვითლიკვიდირება გამოქვეყნდა, რომელმაც დიდი სკანდალი გამოიწვია. ავტორის აზრით, იმიგრანტების მომრავლების გამო, რომლებიც გერმანულ კულტურას არ აღიარებენ და საზოგადოებაში ინტეგრაციას არ ცდილობენ, გერმანია ახლო მომავალში როგორც სახელმწიფო არსებობას შეწყვეტს. Germania და ინდოეთს გაეროს სტრუქტურული ცვლილებების ურთ ორივე ქვეყანა გაეროს უშიშროების საბჭოს არამუდმივი წევრია. Მოქმედების გეგმის შესათანხმებლად ინდოეთში გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი გიდო ფონ ვესტერველი ჩავიდა. ის ინდოეთის პრემიერ-მინისტრსა და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. მოლაპარაკების მთავარი მიზანი კი გლობალური განვითარების პირობებში ორი ქვეყნის თანამშრომლობა. გერმანელი პოლიტიკოსის აზრით გაეროს სტრუქტურას ფორმირება ესაჭიროება, რადგან 21 საუკუნის მოთხოვნილებებს ვეღარ აკმაყოფილებს. ორგანიზაციაში ლათინური ამერიკისა და აფრიკის ქვეყნების ინტერესების წარმომადგენლები კენელი არ არის, ხოლო აზიურ ქვეყნებს სათანადო ყურადღება არ ექცევა.